საქართველოს პრეზიდენტმა წარადგინა ახალი კანდიდატურა გერმანიაში ჩვენ ელჩად ესაც გაბრიელ ჰამბურგი ეს ადამიანი წლების განმავლობაში ძალიან აქტიურად ყოველგვარი ოფიციალურ სტატუსის გარეშე იცავდა საქართველოს ინტერესებს ევროპულ სახელმწიფოებში და არა მხოლოდ გერმანიაში არამედ სხვა ევროპულ სახელმწიფოებში და მათ შორის შეერთებულ შტატებში ჩვენ შევძლებთ გაბატონი გაბრიელას დახმარებით ახალ სიტყვებში ავიყვანოთ გერმანულ-ქართული ურთიერთობა გაბატონი გაბრიელა დიდი ხანია უკვე ნახევრად ასრულებდა ერთის მოვალეობას მას კარგად ესმის ასე ვთქვათ ჩვენ მდგომარეობა მას კარგად ესმის და კარგად გაცნობიერებული გერმანიის ასე ვთქვათ პოლიტიკური ნიუანსები მოიც ასევე არის საქართველოს მოქალაქე ვფიქრობ ხელშეუწყობს ჩვენ სვლას ევროპისკენ ჩვენ სვლას ევროკავშირისკენ ჩვენ გაწევრიანებას ნატოში